ეს დიღმის ტყეპარკია და ფაქტიურად არის მთლიანად გაყიდული. ბოლო წლებში მოხერხდა ნაწილი ტერიტორიის სახელმწიფოს საკუთრებაში დაბრუნება. Მაგრამ მთლიანად ტერიტორია 52 ნაკვეთად არის დაყოფილი. Მთავარი მიღწევა ამ წლების განმავლობაში იყო ის, რომ ჩვენ არ დავუშვით არც ერთი მშენებლობა. 28 ივლისს იყო გაცემული მშენებლობის ნებართვა, რომელიც ამ ტერიტორიის მესაკუთრეს აძლევს მშენებლობის უფლებას. 2008 წელს ეს ნაკვეთი გახდა ამ ადამიანის საკუთრება სრულიად უკანონოდ. სამწუხაროდ დღესაც მიმდინარეობს სამშენებლო სამუშაოები. გათხრილია კატლავანი და ყოველდღიურად რაღაცა ემატება. Урбанული სამსახურის პოზიცია არის ალსახათრო, ამის გაკეთება არ შეიძლება. Ჩვენ ველოდებოდით არჩევნებს და ჩვენ ველოდებოდით ახალ მიდგომას და მთავრობის თანადგომას, რათა მთლიანად ტერიტორიის პრობლემა ყოფილიყო გადაწყვეტილი, იმიტომ რომ არნახული რაღაცა ხდება. ტერიტორია სტატუსს უცვლიან მაშინ, როცა არსებობს ქალაქგეგმარებითი დასაბუთება. აქ ყველა დარღვეულია. არა მარტო არასწორი გადაწყვეტილება, არამედ არსებობს ეჭვი ამ გადაწყვეტილების კანონიერებაში. გაყალბებული იყო რუკა საკრებულოს ხდომაზე. ანუ მთლიანად ამ ტერიტორიას მოხსნილი აქვს სტატუსი და ემუქრება მშენებლობა.